მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ვიცოდეთ ჩვენი უფლებები, მე კი ამ გადაცემის სამყაროში ნიკოლოზ ბაქრაძე ვარ. ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა არის სკოლის თვითმმართველობები და მათი როლი სკოლის ცხოვრებაში. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ 166 საჯარო სკოლის თვითმმართველობის პრეზიდენტი გიგა ბექაური. გამარჯობა გიგა. გამარჯობა. მადლობა სიხტით პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა მორძანებისთვის. მოდი პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან. რას წარმოადგენს ზოგადად თვითმმართველობა და რა არის მისი მიზანი? თვითმმართველობა, სასკოლო თვითმმართველობა წარმოადგენს სკოლის სტრუქტურულ ერთეულს. სკოლის მოსწავლეთა ორგანიზებულ გაერთიანებას, რომლებიც ჩართულნი არიან სკოლის მართვაში. ეს არის აუცილებელი პირველი რაც არის თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი. ეს არის მოსწავლეები ჩართონ სამოქალაქო საქმიანობაში, ანუ სკოლის მართვაში. ძირითადი მიზნებიც ეს არის: მოსწავლის სამოქალაქო განათლების დონის ამაღლება, დემოკრატიული პრინციპების შესწავლა, როდესაც საქართველოში საერთოდ სკოლებში სამოქალაქო განათლება, როგორც ასეთი საგანი, ძალიან ცუდ დონეზეა. ამ შემთხვევაში თვითმმართველობა არის ერთგვარი პრაქტიკა, როდესაც მოსწავლეები ერთვებიან ამ პროცესებში, ისინი სწავლობენ პროექტების წერას, გრანტების მოპოვებას და არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული მოსწავლე ჩაერთოს ამ პროცესებში. აქედან გამომდინარე, თვითმმართველობის მთავარი მიზანი, ასე ვთქვათ, უფრო კონკრეტულად რო გაქცეთ პასუხი, არის მოსწავლეების სამოქალაქო აღზრდა. რაც შემდეგ მეორე სახელმწიფოშიც რო განვაზოგადოთ, თითოეული მოსწავლე შემდეგ ბოდიშით სახელმწიფოში ქმნის სამოქალაქო საზოგადოებას. აქედან გამომდინარეობს ის, რომ თუ ჩვენ დავამკვიდრებთ მოსწავლეებში ასეთ კარგ სამოქალაქო განათლებას, ასეთ სახეს, მაშინ მივიღებთ კარგ სამოქალაქო საზოგადოებას, რაც საბოლოოდ, რა ვიცი, ჩვენი ქვეყნის მიზანია, როგორც ძალიან ცუდი საზოგადოება. რამდენად დიდი არის მოსწავლეებში სულელი სკოლის თვითმმართველობებში გაერთიანების? ეგ ძალიან კარგი თემაა, მინდა გითხრათ. მოტივაცია ძალიან დაბალი აქვს მოსწავლეებს. მე მინდა თითოეულ მოსწავლეს მოუწოდო, რომ ჩაერთონ აქ, იმიტომ რომ იზრდება ადამიანი ძალიან ბევრად, როდესაც ესეთ პროცესებში ერთვება. არ აქვს სურვილი, მინდა გითხრათ, ნაკლებად. არიან მოსწავლეები, ვინც აქტიურობენ და თვითონ ისინი აკეთებენ მართლა ყველაფერს და ძალიან ბევრს შრომობენ. ასე რომ თუ კიდე ნენელა რაღაც მგონი კარგი ტენდენციისკენ მივდივართ, რომ უფრო პრესტიჟული ხდება თვითმმართველობებში ყოფნა. ასე რომ ძალიან კარგი იქნება თუ ჩაერთვებიან, მაგრამ ჯერჯერობით დიდი ინტერესი არის. მაგრამ მოტივაცია არ აქვს. რეალურად ვერ ხედავენ რა შეიძლება ამით გაკეთდეს. ანუ პროექტის წერას რომ ისწავლიან, მე გრანტების მოპოვება შეიძლება. ანუ ეს არის საქმის კეთება აქ. ამ საქართველოს კანონმდებლობა კრძალავს პირდაპირ ხელფასის გაცემას თვითმმართველობის წარმომადგენლებს. სწორედ უნდა იყოს. ვისაუბროთ შემდეგ, მანამდე ეს არის ერთადერთი მოტივაცია არ აქვს. მოდით გადავიდეთ შემდეგ საკითხზე: რა უფლებებს აძლევს კანონი სკოლის თვითმმართველობებს? კანონი ამ ხრივ თვითმმართველობის მხარესია, ასე ვთქვათ, ბრწყალებში, რადგანაც არ ვიცი, თვითმმართველობის უფლებები ყველა მხრივ არის ძალიან მაღალ დონეზე. იქიდან გამომდინარე, რომ შეუძლია ნებისმიერ თვითმმართველობის წარმომადგენელს ჩაერთოს სკოლის მართვაში. თვითმმართველობის წარმომადგენელი არის სამეურვეო საბჭოში. თვითმმართველობებიდან ხდება ინიცირება პროექტებისა, თვითმმართველობებს ეს უფლებები, ანუ სუფთა საკანონმდებლო უფლებები, ამ ეს უფლებები გააჩნიათ თვითმმართველობებს. თვითმმართველობას შეუძლია რეკომენდაციის წერილი შეიტანოს, შეუძლია გააპროტესტოს, შეუძლია ბიუჯეტიც კი მასაკეთს დაბლოკოს. თვითმმართველობის პრეზიდენტის სამეურვეო საბჭოში სრულუფლებიანი წარმომადგენელია აბსოლუტურად და ბიუჯეტს დირექციასთან და სამეურვეო საბჭოსთან ერთად ათანხმებენ ეს ადამიანები. ასე რომ კანონი ძალიან დიდ უფლებებს აძლევს ამ ადამიანებს. შემდეგ უკვე გამოყენებაზე კიდე ალბათ ცალკე სასაუბრო თემაა გამოყენება, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ანუ კიდევ ერთი მთავარი დებულება, რაც არის კანონის გარეშე პირს არ აქვს თვითმმართველობაში, თვითმმართველობის შიდა საქმეებში ჩარევის უფლება. აქედან გამომდინარე, აქაც ხედავთ, რომ კანონი დემოკრატიულად თვითმმართველობას ცალკე სტრუქტურულ ორგანოდ, ასე ვთქვათ, ან როგორ ხდება თვითმმართველობის არჩევნები, არჩევა და დანიშნვა სკოლის დირექტორისადმი ან სკოლის წევრებისადმი? თვითმმართველობის პრეზიდენტს ირჩევენ სკოლის მოსწავლეები, არც აქ ხდება გარეშე ჩარევა, იმიტომ რომ ესეც მიუღებელია. სკოლის მოსწავლეები არჩევნების, დემოკრატიული არჩევნების გზით ირჩევენ სკოლის თვითმმართველობის პრეზიდენტს, რომელიც შემდეგ სამეურვეო საბჭოში მიდის. თვითმმართველობის წევრებს რაც შეეხება, თვითმმართველობიდან აქაც არჩევნების გზით შედიან თვითმმართველობაში მოსწავლეები, რომლებიც შემდეგ დარბაზი ეწოდება, ასე ვთქვათ, ამას. რომლებიც შემდეგ განიხილავენ თემებს, ანუ არა მხოლოდ თვითმმართველობის პრეზიდენტი, არამედ თვითმმართველობის წევრიც უკვე საკმაოდ ისეთი თანამდებობა, ასე ვთქვათ, პრივილეგირებული, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია მიიღო
რაღაცების განხილვაში მონაწილეობის მიღება, რაც სკოლას ეხება. შენ მართავს სკოლას, თვითმმართველობა ზუსტად, ანუ სიტყვითაც ესე გამიხმის. რა უშლით ხელს თვითმმართველობის წევრებს თავიანთი უფლებების ბოლომდე გამოყენებაში და ეს ხო არ არის გამოწვეული ხდება, რომ მათ არ იციან რა უფლებები გააჩნიათ კანონისადმი ან ვინმე ხომ არ უშლით მათ ხელს ამ უფლებების სრულიად გამოყენებაში. იცით რა არის, ანუ მე ვფიქრობ, რომ არც ერთი მხრიდან, ანუ არც დირექციიდან ესეთ გამიზნული ხელი შეშლა არ არის. უბრალოდ არც დირექციამ არ იცის კარგად თვითმმართველობის უფლებები, თვითონ თვითმმართველობის წარმომადგენლებმაც ხშირ შემთხვევაში არ იციან ხოლმე რა უფლებები აქვთ მათ. აქედან გამომდინარე, დირექციაც არ გვევს უფლებებს და თვითმმართველობებიც შესაბამის პასუხს ვერ ცემენ მას. აქედან გამომდინარე, რომ დირექციამ არ იცის, მაგალითად ის უფლება შეიძლება მაგალითად მომყავს, რომ სამეურვეო საბჭოს ხდომა როცა არის, აუცილებლად უნდა იყოს გაფრთხილებული თვითმმართველობის წარმომადგენელი და უნდა ესწრებოდეს, ეს თუ არ იცის, ეს არ მოხდება, არ დაესწრება. აქედან გამომდინარე, ეს უფლებების დარღვევა, მაგრამ არა გამიზნულად, არამედ უცოდინარობით. და ესეთი შემთხვევები ჩვენ გვქონდა, ძალიან ხშირად გვქონია შემთხვევები, რომ შესაძაც სკოლებში ირღვევა თვითმმართველობის უფლებები, მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ უმეტეს შემთხვევებში სასკოლო დირექციები ძალიან ეხმარებიან მოსწავლეებს. და ნიშნავს თუ არა თვითმმართველობისთვის თავიანთი უფლებების კარგად ცოდნა მათი უფლებების გამოყენების შესაძლებლობას. პირდაპირ ნიშნავს, თუ თვითმმართველობის წარმომადგენლებმა თავიანთი უფლებები იციან კარგად, ყველანაირი მათი უფლება იქნება დაცული დემოკრატიული თვალსაზრისით, როგორც არ უნდა შევხედოთ, იმიტომ რომ თუ ის იმ ადამიანმა იცის უფლებები, კანონი მის მხარეზეა და აქედან გამომდინარე დირექცია კი არა, ანუ დირექციას ისე ვახსენე, ვერავინ ვერ შეუშლის ხელს მათი უფლებამოსილების გამოყენებაში. და რამდენად ეხმარებიან სკოლის დირექტორები თვითმმართველობის წარმომადგენლებს და რამდენად აუცილებელია თვითმმართველობისთვის მათი დახმარება ან დაუხმარებლობა? თვითმმართველობა საერთოდ ისეთი ორგანოა, რომელიც თვითონ მართავს საკუთარ თავს, გრანტებზე მუშაობს, მაგრამ ამ შემთხვევაშიც დაფინანსება დირექციიდან უნდა იყოს. უფრო დახმარების მხრივ გვაქვს ჩვენ მაგალითები, იგივე ჩემს სკოლაში 176 საჯარო სკოლაში, ხა მას იმიტომ არ ვამბობ. მართლაც მე რაც ვიცი ეს არის, სხვა სკოლებში უფრო ესე კონკრეტულად ვერ ვისაუბრებ. ჩვენ სკოლაში დაფინანსებაც მაღალ დონეზეა ამ მხრივ და სხვა თემებშიც მაგალითად შეიძლება რომ დაგვესახელოთ. მაგალითად ერთ-ერთმა სამოქალაქო კლუბმა ეხლა ხანს ახალი პროექტი წარადგინა, რომელიც ჩვენი სკოლის გარშემო მოპირკეთებას ანუ შეეხება და დირექციამ დააფინანსა. ეხლა კონკრეტულ თარიღებზე საუბარი არის საჭირო, მაგრამ დირექციამ დააფინანსა და გვერდში უდგას ყველაფერში აბსოლუტურად. ეს არის ერთი კონკრეტული შემთხვევა. ანუ ეს არის ძლიერი თვითმმართველობიდან გამოწვეული ძლიერი თვითმმართველობა და სასრული დირექცია. დირექცია არის კარგად გონიურულად, ანუ იცის უფლებები თვითმმართველობის, თვითმმართველობამ იცის საკუთარი უფლებები. კლუბებმა იციან საკუთარი უფლებები. აქედან გამომდინარე, ეს ურთიერთის შეთანხმება მოხდა, მაგრამ გვაქვს შემთხვევები, როდესაც დირექცია აბსოლუტურად ან აი ვიტყვი ხა მას, იყვნენ, მე საუბრობ ხოლმე ხშირად на чем профессиდან გამომდინარე, უფლებათა სადამცველო ორგანიზაციაში მუშაობ. ამასაც ვიტყვი, იუსტიციუსის მოსწავლეთა გაერთიანების ხელმძღვანელი ვარ და გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როდესაც ერთი ისეთი მაგალითი იყო, რომ შევიდა მოსწავლე და რაღაც პროექტი წარადგინა, კონკრეტულ სკოლას არ ვიტყვი, იმიტომ რომ პრობლემები იყო ამას. რაღაც პროექტი წარადგინა და პასუხი იყო, ანუ მოდი, შენ გაკვეთილებს მიხედეო. ანუ ესეთი პასუხებიც გვაქვს. ეს არის უცოდინარობის ბრალი და აქედან გამომდინარე, ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს რომ ესეთი რაღაცები აღარ მოხდეს. ასე რომ დირექციის როლიც ამ მხრივ არის. ხელი შეწყობა თუ არ იქნა, მგონი ძალიან რთული აქ რაღაცის გამონახო. და რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ ბავშვებისთვის мотиваცია უფრო გაიზარდოს და ზოგადად აიწიოს თვითმმართველობების როლმა, ზოგადად არა მარტო 176 სკოლაში, მთელ საქართველოში და თბილისის ყველა სკოლაში, სადაც ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ძლიერი თვითმმართველობა სკოლის სიძლიერეს ნიშნავს. ჩემი აზრი ყოველ შემთხვევაში ესეა. თვითმმართველობა ნიშნავს მოსწავლეთა ძლიერებას, მოსწავლეთა საზოგადოების ძლიერებას, აქედან გამომდინარე მოსწავლეთა ძლიერება თითქმის სკოლაც სიძლიერეა მაშინ. ესე იგი, კითხვას რაც შეეხება, мотиваციის გაზრდა, ალბათ ბავშვების ინტერესებიდან უნდა წამოვიდეს, უფრო მოსწავლეებს ცოტა სხვა ინტერესები უნდა გაუჩნდეთ, მათი განათლების დონე, ალბათ პირდაპირ შემდეგ მათ აქტიურობაშიც ისახება. ეხა ნაკლებად მგონია, ანუ ადამიანი ვისაც მაგას გაკვეთილზე ძდომაც ეზარება,
მოდი ესეთ კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან. ის მერე თვითმმართველობის თარბაში დაჯდეს და იქ იმჟელოს რაღაცები არის ესეთი შემთხვევებიც, მაგრამ გამონაკლისი. ასე რომ განათლების დონე განსაზღვრავს მოტივაციასაც. თუ ჩვენი მოსწავლეები სამოქალაქო განათლებას მაღალ დონეზე შეისწავლიან, მათ მერე ეგრევე სურვილი გაუჩნდებათ იმისა, რომ წავიდნენ და თვითმმართველობაში გამოავლინონ თავიანთი ცოდნა. როდესაც ამხელა ბაზა აქვთ, მათ ამხელა შესაძლებლობა აქვთ, რომ აკეთონ პროექტები, წერონ პროექტები, მიიღონ გრანტები, გააკეთონ, რა ვიცი, მე ხში შემთხვევაში გვაქვს ხოლმე ივენთებს აკეთებენ, უყარ თვითმმართველობის ივენთები, მაგრამ ივენთ გრუფი არ არის თვითმმართველობა. ივენთები აკეთონ, საკუთარი თავის რეალიზება მოახდინონ. ეს არის ძირითადი მოტივაცია. რაც ეხება თვითონ როლის გაზრდას, აქ საჭიროა თვითონ უფლებები გავაცნოთ. ანუ პირდაპირ კავშირში ასე. ვინ უნდა გააცნოს ჩვეულებრივ მოსწავლეს თვითმმართველობაში გაწევრიანებისას რა უფლებები ექნება? ანუ ჩვენი გადაცემა ამ შეალბათ დაეხმარება და ჩვენი გადაცემა დაეხმარება, რა თქმა უნდა, მე იმედი მოს ყოველ შემთხვევაში და სკოლის დირექცია თუ ზრუნავს იმაზე, რომ თავიანთმა სკოლის მოსწავლეებმა კარგად იცოდნენ თვითმმართველობის უფლებები და რამდენად აწყობს სკოლის დირექციას, რომ ძლიერი თვითმმართველობა ყავდეს სკოლაში. სკოლის დირექციას ჩემს აზრით აწყობს, რომ ძლიერი თვითმმართველობა ყავდეს სკოლაში, რადგანაც ეს აქტიური სასკოლო პროცესების დაწყებას უდრის. რაც შეეხება იმას, თუ რამდენად როლზე უკაცრავად კითხვა და მოიწყდა ზუსტად, ანუ რა რამდენად აწყობს დირექციას, რომ ყავდეს ძლიერი თვითმმართველობა სკოლაში და აკეთებს თუ არა დირექცია, რა მიმართავს თუ არა დირექცია რაიმე ღონისძიებებს, რომ სკოლაში აიწიოს თვითმმართველობის როლმა. დირექცია სამხრივ ცოტა ნაკლებად შეუძლია რაიმე ზომებს მიმართოს, რადგან სამინისტრო უნდა მოახერხოს მაგალითად ციგნის რეკომენდაცია, რომ ამ ციგნით სამინისტრო პირდაპირ ხელს უწყობს ამას, ცდილობს რომ ხელი შეუწყოს. მე ბევრ შეხვედრაზე ვყოფილვარ და ციგნიც არის გამოსული თვითმმართველობებისთვის სპეციალურად პირდაპირ კონსულტაციას. რამდენად მივიდა ეს ციგნი მოსწავლეებამდე? ჩემამდე პირადად არ მოსულა. კი, ანუ სკოლებში დარიგდა, მაგრამ არაბიურ სკოლაში, ასე რომ სამინისტროდან უნდა იყოს პირველ რიგში უფრო მეტი ყურადღება ამ საკითხისადმი, შემდეგ უნდა იყოს დირექციიდან, სამინისტროდან გამომდინარე დირექციიდან და შემდეგ უკვე მოსწავლეებში. ეს არის ერთი გზა იმისა, რომ ეს პროცესები დაიწყოს და სამოქალაქოდ აქტიური გახდნენ მოსწავლეები. მეორე გზა არის კიდევ არსებობენ ორგანიზაციები, ერთ-ერთია ჩვენი და კიდევ არსებობენ ორგანიზაciები, რომლებიც ამას უწყობენ ხელს. აცნობენ მათ უფლებებს, შეხვედრები გვაქვს ხოლმე ჩვენ. თუნდაც 166 სკოლაში იყო თქვენი შეხვედრა, მე მგონია. კი, იყო თქვენი შეხვედრა და ესეთი თქვენი უფროსების იყვნენ მოსული და ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოიყენა. გიორგიაცი იყო მოსული და ვისაუბრეთ ამ თემებზე და ესეთ შეხვედრა. დირექცია ჩვენ სკოლაში ძალიან უწყობდა ამ ყველაფერს. კი, უწყობდა ხელს. ეს იმას ნიშნავს, რომ აწყობს დირექციას, როდესაც სკოლაში გიზის 1200 აქტიური მოსწავლე აქ უკვე, რა ვიცი, სკოლა არის აშენებული, ესე რომ ვთქვა, ძალიან მაგარი რაღაც იქნება რა, რა ვიცი. დიახ. მოგლედ, ფიქრობ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იყო სკოლის თვითმმართველობის როლი სკოლისათვის და თვითმმართველობის უფლებები. და ამ თემაზე სასაუბრო სტუდიაში მოწვეული მყავდა სტუმარი 166 საჯარო სკოლის თვითმმართველობის პრეზიდენტი და ძალიან ძლიერი თვითმმართველობის პრეზიდენტი გიგა ბექაური. მადლობა მოგზაურობისთვის გიგა. მადლობა თქვენ მოწვევით. მომავალ შეხვედრამდე.